Let's go, boy! ზიმა მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო, თქვენ უყურებთ ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან. მე მისი წამყვანი ზიკო ვარ და დღეს ჩვენ დავარეაქტებთ სეზონის ერთ-ერთ საკმაოდ საინტერესო და გამორჩეულ ბეთლს, გამომდინარე იქედან, რომ ალბათ სეზონის ერთ-ერთი ფავორიტები VS ანდერდოგების წინააღმდეგ, რომლებიც გადმოვიდნენ BDM-იდან. ადგილზე კრაუდ კონტროლით, რასაც ვუსმინე, სასწაული პერფორმანსი უნდა ქონდეთ კამის და მოსკას. გამარჯვებული, რა თქმა უნდა, ალბათ მიხვდით, რომ რაღაცა ის სასწაული არ მოხდა და გაიმარჯვა იმან, ვინც უნდა გაიმარჯვოს. ერთი სიტყვით, აქ ეხა ველოდები იმას, რაც იქ ადგილზე არ მოვისმინე განზრახ, მინდა რომ აქ მოვისმინო კარგად და დალაგებულად. თქვენ არ გავიწყდებათ, რომ საუკეთესო კეპებისთვის კეპ კულტურას უნდა მიმართოთ აღწერაში არის კეპ კულტურას ლინკი. კომპისთვის კიდე GS-Shop-ი, ადამიანები, რომლებიც ბიუჯეტურ ფასად აგიწყობენ ძალიან კარგ კომპს. ასევე აქვთ პერიფერია, კომპიუტერული პერიფერია და რაც არ უნდა დაგჭირდეთ, მოკლედ პროფესიონალები არიან. ორივეს თუ ეტყვით, რომ ზიკოსგან ხართ, მეც გამიხარდება და თქვენს ჯიბეებსაც ნებისმიერ შემთხვევაში შეეტყობა. ჩემ ჯიბეებს რატო არ ეტყობა არაფერი დედა აფეთქებული, სხვის ჯიბეებზე რომ ვფიქრობ მე. რაც ხა იქნება. წავედით. დაფუძნა პულტი ფოს მოუქი მოუდია ღარაკ რაღაცა კანალებს წვიან იციან ამათ მან კაცობა და მხრების გაკვრები იქ სადაც კამერებია და ამ პუბლიკანტი უყდის შუბზე რო დაინახა მოსკამ რო ლულა აკვრი მაშინ ამუშავდა ეს დედა მოწყული პულ და ფოს მოუქის გულში ატყვია ჩემი ლირიკა არის ბაზილიკა ამ ქილი გასწორები მიკა არ შემოგიყვი დაგეწყება დილიდანვე გაკვეთილი მოსკა ხან განგსტერი ხან კეთილი კამინუს ტრიპინებ დრილია მოხსენით ქამარია მას ისხვილია გავლელი სამარი ტუ და რეპერი ბიჭები ტირიან სკაირეს ბანკის რეკლამაში დაუძახეს ქონდა გადაღებები და ბანერები თორმეტი რეჟისორები, ქორეოგრაფები, სცენარი და კამერები. KFC-ს ტიპებმა კამი მანქანაში ჩატენეს, ორი ფრთა აჭამეს, ერთი კამერა მიუგდეს და თავში წამოარტყეს გარეპე შეკლეო ტრეკიდან რო შეგაგინებენ უბრალოდ გარეპე შეკლეო ბეჭდს რო მოგიგებენ მერე მაგ ტიპებზეც გარეპე შეკლეო კი არა ვიღაც ახალხოდ რო გაგინებს დარეკე ან შეც მანკაც მიბაძე და კიდე პირში რომ არ მოგჭენ ეგ პირი დაკეტეო. თუ ჩავდე killer mode რა დაფეთება მთელი town ჩავაქრე შუქი ჩავშალე შაუ თქვენაირეთ ბავშვობაში ვაყევდი პაუნს რა იცი თუ რეპი შენ დადებილო შენ კუაშ ნირო წინ დამიდგეს თქვენი ბელადი თორე თქვენ მაგარ მიზანებით მიდი ბოტანური ვესი ისევ შენაჯუ შენ კი მუსიკოსო ყლეო ხო ამბობდი სეზონზე ვაფშე არ გამოვალ მეო შენს გარდა რამდენი ამბობდა არ გამოვალ მეო არ გამოვალ მეო არ გამოვალ მეო ყველა რეპერი სიტყვას როგორ ახტება კოა რაღაცა იჯიდება აპასნი B2B სეზონი არა წუჩი დარგვი ვის უნდა 20,000 რამდენ აგავს ტენი ამ ბაზარს ბიჟუტერიას ოქროს ფასად მოსკაც მაკაცებს ყიდით ილარად მოგიტყან ჰაიპზე დაშვილი ბანდა კამი შენ მართლა რა ბასრი ენა გქონია ამ მართლა არ ველოდი ძმაკაც რამდენ ყლე ქალას ჩავხადე ტრუსიკი სულ ყველა მუტელ და სერილი დამხვდა კამის არაფერი გასდი ჩესტი ჩისტი ქართული მაგრამ რამდენიც გინდა აჭვი თუ ბიტია ჩართული. შენ მეზობლის დედას ყნავ და ამას ასმენ ბავშვ მე მეზობლის დედას სულ ავატანებ ვიმეჯერ არა სპიდ გენგ დავაზნიშიოს და it's gonna rain. თვითონ და ძველი და მიიღე ძელი თავში და შეყო დარჩები ლეინ შენი სტრიპინე შენი ხვირე ვეი მაგ რეალი ძვერსად გამიკაწრე სხვის ხმით იტირებ პირველად მოსკა რეპერებს ნახევარი დაიბადე. მოხდარ პანიკებში დამიდეგი ბალი ბექში კამი ბარი ბექში რაღაცის ჩავია კეთობაში კალიფერში ნიკა ვიცი ბანი განგალო შენ არიელში შენ იმენა პატარა ხარ ჯაჯი პატარა ხარ მე ვარ ნიკის მაკაცი მაგრამ შენ თუ მართლა ნიკის მაკაცი ხარ ეხა სად არის ნიკი თუ ჩაჩა შეყლეო იცი ქვე თუ ჩაჩა და ამას მოაწებ ვინაც თუ ჩარჩა გოამ გაუგიბა ერთი მაგის მერე ფლოუში ჩარჩა რა თუ ჩაჩა ხო არ გამოკლევ და მესმის და დაკეჩო დანატოლებს ხო დაიხარ ნახეთ როგორ იმან კუა მონოჰოლში შენ თანამშრომლებს რაუნდი. კაი, უცებ რო შევეხოთ. ძალიან კაი ბიჭები არიან. ში 20 ბოტანიკოს, აი ესე ადამიანური ფაქტორები ძალიან კაი ბიჭები არიან, პროსტა. არის დიქციის პრობლემა, ვერ ვიგებ ხოლმე რას, აი შიოსთან განსაკუთრებით რა, ვერ ვიგებ ხოლმე რას ლაპარაკობს რა, ან ფლოუსში იდეალურად ძის, მარცვლები იდეალურად აქვს გადანაწილებული, მაგრამ აი ვერ ვიგებ რას ამბობს. ეგ ალბათ ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა. ბოტანიკოს არა აქვს ეგ ხოდი, ბოტანიკოსი უფრო რაღაცა აი Schoolboy Q, რავი, ვინ შეიძლება კიდე რომ ვთქვა. ძალიან რაღაცა დინჯი რეპერია რა და დინჯი რეპერი. ხო და ეხა პირველ რაუნდს რასაც მოусმენ, რაღაცნაირი მიქსი იყო მაგ სიდინჯის და ცოტა აფეთქებისაც. ხო და რავი, დიქცია ალბათ ერთადერთი ამბავი და სხვა ისეთი მწარე ფანჩის დაწერას არაფერი არ ჭირდება. სხვა. კაი, წავედით. ამათი დიქცია კატასტროფადან მოდით ამაში ჩავუტაროთ და ვინც ამ ბეჭილ დარბილოს და ეყლე იყოს სამუდამოდ. არ ვიპნევი თორ უარე განდაგანა სადაც კი ჯიბგირი შემესია. პრევენცია მათი ზუსტად ეს ვერსია. ბალუდა მაუგლის ყლევერსია. გავასინჯე ფანჩების გემოსაც, მაგრამ ვანახოთ დროპი ბიჭებს. მოსკას ჩვევია თესლო ჩემოსვლა, მე კი მოხსოვი ვაშუპებ ბიჭებს. Flow and kick that soul. ვიცი გინდა შვილო პეტლი რო დაკითხვა. შენი კარიერის ნაწილია ჩემი flow. აბა შეეცადე ეს რომ მოიპარო. ვინ ხარ შენ? ჩემი flow-ა Black Mamba თუ გინახავს ეს ტამბა. ვიცი ყლეობას ბედავს და რას გახდები კენტავრთან. Yeah, ცოტა მოსაწყენი თან ეს პარტიდან თართი ჩაწიე ჩემგან ათიანს. ვერ მიიღებ მაგრამ დაჭმას მადლიანს. მოგასმენინებ გნახავ დარდიანს. თავში რაც გაგიელვებს უყველაფრის არ გინდა თქმა. და ისე არ ქნა რომ შენ პირში ბავშვთა სახლი გავხსნა. უნიჭოებს მე რო ვლახავ, შენ არ იცი რა ამის ფასი. შენ უბრალოდ დიდი ყლეობა ხარ, შენ კი ამის მოკლე შინაარსი. და ეს ორი ქალიშვილი რო ვერ გაჯავს ამაში რა არის ჩემი ბრალი. მე ვარ სფეროს დვალი შვილი, შენ კი ნინა დრამას გამოყლევებული ქმარი. უე, ტიკი-ტაკა ბრძელო გასკილი, ნახე ფლოუ ნამდვილი, ცოტა გვერდიდან გივი, პეტზე ჯაკიდა რო პარაკლის. და გავიწყდა ერთი რამე შეუძლებელია შენ რო დროზე გამიგაჩო და ეს დარბაზი ჩემია, ვიცი თავისთვის რო კოშკებია უშენებია, აუტანელია შენ ხო იცი ერთ შედეგია. კაცი ბოტანიკა, კაცი წვილი, კაცი ლირიკა და კაცი სქილი, კაცი აურა და კაცი სტილი მერე რა რო არ უსმენს კაცი შვილი. ახლით გამაკვირვეთ რამით აბა, მაგრამ მაგისათვის ტვინი გინდა გრამი. მიდი თქვა ორიგინალურ სირებო. აბა კამის გაურითმეთ კამი. ხუთიდან სამი პეტლი რო წააგე, მივხვდი ასეთია დებულება. იმდენ კაცყავ ხარ მოწყნული ბიჭო რომ მასხულიასაც შეშურდება. და თუ მართლა ხარ ბოტანიკოსი და ვარდი რო დავთესო აქ შენა მოხვალ და თუ კი გაზარდე რაიმე ყვავილი მე მაგ ყვავილების გამზდელი მოვტყარ. ვიცი რთულია ფიქრობ პიზდეცი ხარ მეტი როგორ ღა გაგაგებინო. ყველა ლაინი ფანჩლაინი თუ გაქვს შენაირ ჩემ ტყვანს რა შევაგინო. იმის მაგივრად რადგან ვითარდე შენ უფრო ფუჭდები ისე როგორც იმპოტენტი არავის არ უდგები. და ამ სკილებს ვერავინ მომპარავს უკვე სამი თაობა გენშია. თქვენ ხართ ტელეფონის ნოუთები რადგან ყველა ჩემი ვერსი თქვენშია. კარგად ჩაიბეჟდე ერთი რამე მოდი სასწაული გინდა ვიცი მოხდეს შენი პირის ერთადერთი სარგებელი ვისაც აუდგება პირში მოქცეს. მოგიტყანე კალბარდიანი გზა რატო გადაწყვიტე რომ ხარ ბოტანიკოსი ვარ ამათი ბოსი ბიდიებში შევყარე ყველა ძაღლები ვით მოვა ბიტროსი უთხარი წერეთ რა უნდები ბავშვებო იცოდეთ ჯერ პროსტა გავარჯიშებთ საუნდჩეკზე შიოს ფერი წაუვიდა მეთქი პივიპიში არ გაგიშვებ კიდე ჩაგიდა რომ თუ ჩა ჩა აღძელია თუ ჩა ჩა ატერს ვერ გაგაჩა შენგან და ბუმ ჩა ჩა. საიდან გაგაფეცია ამდენი ფიქრობ მომიგებ ტყვანსაც გავდენი მორიგი ძუღრა ხარ გიხმარ და გავკრები ჩემი წყალობით ხარ პივიპიზე ბავშვები შენ მართლა ხარ ბოტანიკოსი ეგ საქციელი გინდოდა გაგეპრავებინა გინდოდა წამეგო და მაგ ჩემი წაგებით ბევრი თესლი გაგეხარებინა. კიდე ჩაგიტარო დუ ჩა ჩა. მეორე რაუნდი. რა შეიძლება ახალი ითქვას ამ რაუნდზე? არაფერი პიზდეცი დუოა. ძალიან საშიში დუოა. ან ოპონენტებისთვის. კამი რატო გინდა ისი ბაზრო რისიც არ გაქვს ტრაკი? ვარ კეთილში ჩემი გაზრდილი ბავშვი იყო სულ რო გირტყავდა თავში. კამერებმა გააჩვან და შენი თავი მაიტა. რამე ზედმეტი და სხვა თუ დაგადგები ბაითთან. თქვენ თუ ოთახებში გაიზარდეთ ქუჩა საიდან. ბოტან ამეს რეპერი ბიჭები გასაიმა. პრობლემები გაქვს ბევრი რას მღერი. ეს ქათმები ვიღებ დავტენი დავტენი. ესეთი ტიპები მოგროვდით რამდენი. რო ჩაიჯვათ გავჩრა რომელი კაბელი. ბავშვობიდან ჩემი თავი შავი გზებით გამაქვს. გეხვეწები მუტელი ვით არ დამიდგა დრამა. ყველას გვახსოვს ყლე რო გირთხა 16 წლის მამა. გაიხვანენ სტრიმებზე და მოგიტყნავენ დამას. თქვენი ფლოუ ცხელი, ჩემი ფლოუ პაპანაქება. თქვენი ენები სულ რატო ტრიალებენ ტრაკებთან? რაც ვერ გადაყლაპეთ სახეზე გრჩებოდა დლაქებად. მოსკა უკეთ მოგიყვები რო გახდები ამხელა. მოსკა როგორ არ მოგბეზრდა სულ ყველასთან ბრატობა. ყველა სხვა რაღაცას ეტყვის კარგი ტიპი გამოვა. შენ ხარ ორ პროჭა ადამიან, კუილის დროს ერთზე აიფარე თით ცვეთში სალამური გამოხვა. What the fuck? გაუდის ეს ბები მაგ და მოსკა დუმს. აგინეს გამს მაგ და მოსკა დუმს. აგინეს ბოის მაგ და მოსკა დუმს. ყოველთვის დუმს. არ ვიცი შენზე რა ვიფასო ყველა გიხმარა მაგ და მოსკა რატომ ასდუმს. ჩემის გამის მადილით რა ხდება თურმე ჩემი ჩაიდანი დუხს ერთი ყველგან ნეიტრალი ცვეთში მეორე ყველგან ყლე როგორც ჩანს სადგება მასა დასავლეთიდან და მიიცვლის მისამართს გაუფრთხილდი მხარს ფინალზე რა კარგად მღეროდი რატომ არ მოხვდე ხა ხელი მას კაი ბოლო დაასყელ მანერებს რაღაცნაირად ხო გადაეჩეოდი აბარაბაზარია ეგრევე მახდა ბახრა back to back ხო ამათთვის თავზარია მოსკარა მყავს თან ოკივით ნუ მიყურებენ ნოტივით ხარ შენ მოსილი მოკლე მოტივით იმენა ოპროჭა MC ყველას ყლაზე რატომ იკიდები ბრელ ოკივით რა ხდება ხო რა ხდება ეს ბიტი მოხდება ხო რა ხდება ხო მიტამე წიდონი go თიმოუში არ გვინდა გეგმაში თქვენი დაგდება შეთავნება ერთი შეგიდგა მოსკა გვერდით მეორე არ ბაგრინი ბანი სიცავს აბეთა წაასხავ და მერე კუახელ ფასებს აღარ დაგირიცხავთ. Yeah. ყოჩაღ. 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 აუ გაიღო. ყოჩაღ. ახ ხო, კუა ხელფასებს არ რიცხავს. ზოგადად. კიდე. აუ ბოტანიკოსის დაწყება იყო. ალბათ, არ ვიცი, ტოპატი respect moments, არ ვიცი. ძალიან კაი დაწყება ქონდა, ძალიან კაი პანჩლაინები ქონდა თან თავისივე ვერსში. შიოს ეს ფლოუ საიდან ეცნობა, ხა მე ერთო რამე მანიშნე და მეტი არაფერი არ მინდა. ზოგადად რა. თორე დალშე კაია კაცო. ანუ ვერ ამ ნახევარფინალებში თუ მეოთხედფინალებში ვერ იტყვი რომ რომელიმე ბეთლი ჩავარდა. ჩაგდებული ბეთლი იმენა არ იყო. წავედით. ჩემგან ხელმარცხნივ! Yeah. ვარ კეთილი. ვარ კეთილი. ვარ კეთილი. შენი კეტო არი ვარ კეთილი, უნდა ჩაგიტარო გაკვეთილი, პანჩიც რო არ მქონდეს შვილო გაგდებ სტილით, როცა მშვიდობის ხიდი გაქვს ჩატეხილი. ვარ ფლოუს მანქანა დატენილი, არ გადამეღობა თორე გადაგივლი. მე მინდოდა ოპონენტი დახვეწილი, როგორც დედალი მგელი ხარ ატეხილი. თითს გავატკაცუნებ გაქრები თქვენი ლაინები, არავის არ აბრულებს. დამეტონის ტარკი სულ საქმური დედა შევეცი თუ კი თქვენ დაგაბრუნებთ. არავის არ უნდა შენ გვერდით გაჩითვა, არავინ ტელეფონს აღარ იღებდა. ანა კარენინა რომ ყოფილიყავი მატარებელი თავს აგარიდებდა. კლავ მომემსებს ბუნებრივი ძალები თითქოს ისევ ისე ბრუნდები პრაიმში. მუტელი ბიჭი ხარ უსწრებ მოვლენებს და ენას ვერ აჩერებ ტიკტოკის ლაივში ჰა. შენ კი მომისმინე ბიჭო, იცოდე არ გამაგიჟო. კამერა რო დაინახე გამოყლევდი და ენაზე მეტად არა ვარჯიშო თორე წაგაჭრი ერთხელ ხო გადარჩი როცა დაგირეკა მოსკამ რატო აბარბაცდი ფეხისთან სოსივით ხარ გამიბერე ზაპასი 433 ჯერ შეგეცი და შენ დაგაცდი. Yeah, და სანამ გჯერა რომ მოხვედი აქ და მთელი PvP გადაჭამე, დროა ხელი კრა და გაგაღვიძო გააჯვი სახლში და ფაფა ჭამე. შენი საქციელი თუ არ აკონტროლე ტრაკში გაიკეთე ეგ ნიჭი, შენ გამო შიომ რო ბოდიში მიხადა, აი მაგიტო ხარ ყლე ბიჭი. აშკარად ხო გინდოდა რო ქონოდა სუსტი რაუნდები, მაგრამ ეგრე თუ გინდოდა კამი რატო გააბრაზე? ბევრი ვიცი თქვენაირად ბატაობ და მარტივია ჩვენი პარა დანარჩენი შენი აფასე ია. შენ ახლა ცხრენი გიდუხს ხო და მომისმინე შვილო, შენნაირს ვიშვილებ რო ხელმეორედ გავაშვილო. მიდი გადაიმალე გადაიფარე საბანი ვიცი რომ გადაგიარე აქ არის ჩვენი ბაზარი და თუ კი არ აღიარე გადაიტარე თავზარი ვიცი სურვილებს რომ ისრულებდა ჩემი ლამპარი. თან ზის თან. განგრის. იტყნავს არა მარა. რაც წერა აღწერა. ნახევარი გადაყარა. ბავშვებო ჰიპ-ჰოპში. არ იცი თანაბანა. გაწელა ჭუჭუ და იმედები დამყარა. ვერ მოგვიგებ, მართლა გეუბნები ვერ მოგვიგებ. წადი სახლში შვილო ვერ მოგვიგებ. მიკროფონს დავდებ და ვერ მოგვიგებ, ვერ მოგვიგებ. როგორ გავაჩუმო ეს ბიჭები, უნდა გამეთიშა მგონი ფირი. პეთლი ჟადო ქარი ერთი აიფონიდან გამოვიყვანე ორი სირი. და თუ გონია რომ გადავიღალე, მაშინ დაითვალე ყოველი დღე. შენ შეგიძლია მოჭამო დრო, მაგრამ არ ეცადო მოჭამო ჰუ. შენთვის მაქვს ერთი შეთავაზება, სიხარულისგან გინდი ყვირო. რამდენჯერაც დღეს პირს გააღებ, იმდენჯერ მოგცემენ პირში შვილო. მე რომ ეთქვა არა ხო იცი სეზონში მართლა არავინ რო არა გიყვანდათ. პროსტა ვუდუს თოჯინები ხართ, ვერ ხვდებით რა ხდება ახლებო და გამიგმართავთ. მოგიტყრავ ყველა ფრაზას დამაჯერებლად იცოდე თუ კი რამე გაგივარდა. დღემდე ვაჟიშვილი ხარ ასე მგონია აბა ბოზებში შენ ვინ წაგიყვანდა? Yeah, მარტივად შეუკარი თემა ბიჭებს არ გავართულე, ან საერთოდ შენ რომელი ფენომენი მყევ ხარ და გამომრჩა რაღაც რაც რაუნდში არ დავასრულე. მილოვასთან დამტკიცე პათოლოგი ყლე ხარ. ბოტანიკოსი ბიჭო ძალიან საყვარელი კაცმა არის. ესე რო დგას ვარდისფერი სადვად გავაგრძელოთ? მესამე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! დაგვიბრუნდა მოინდომა უდრებიავ თოკა. მახსენე რატო ხარ მეტის მეტად უზრდელი? შენ ვერასოდეს გამოიშვებ რა ვიფიქრე მე ეგროსაც ტორტი მოთხოვე და გოჩამ და გახვიდე წყლე ხო არ დაგაყვანე რა ქვევ აკეთებინებ ყარფინოს აწყობინებ. ხო წერტილიდან ორი მიდი გადავიწე ბინიდან და ქაჩინი გამნუტირი ხარ კუას ტოპალა თავზე შენ აბოსარი ტილი ხარ და დღეიდან ჩემი და პოდას გაჩემული პირი ხარ ბაზა რაც აქ ისმე ღვისას მედი მილა გავზე ზვისა გავს და ვისა გავხარ ყველა კითხავს პანჩი უწარში ჯერ გაგთხარე კაქტუსი დრაში და მერე ბანი მოგიჭერ ბლაკში. გამოხვედი ერთხელ კაი დაიმცირე თავი. გამოხვედი ორჯერ კაი დაიმცირე თავი. კაი რომ ყველა გიტყა დაჟე გაიგიჟე თავი მაგას მოუგეო იმდენი შენ რა გითხარი გამიბანი დაგვიდგესო იტირე დაგიყენეს ბანი და ეგრე ფერობა გიტირე მერე გოჩამ და მაიკმა აქედან დაიკიდა მითხესილები და კვეთილები ბინოციტები. შენ აუ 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 რა კაი აუ აი ერთადერთი რელოუდი რასაც აქ ვაკეთებ. იმდენი შენ რა გითხარი გამიბანი დაგვიდგესო იტირე დაგიყენეს ბანი და ეგრე ფერობა გიტირე მერე გოჩამ და მაიკმა აქედან დაიკიდა მითხესილები და კვეთილები ბინოციტები. შენ მახსოვს მე შენი გოლია კონტროლე ტონი ხმაზე მურა და თუ ტიპი პედექტონი როგორ მოგეწონა ჩემი შენი ბონი ჯერ თვი ჰიპ მერე ჰოპ მის მერე პირფერე პოზეს როლის ლიდერებო. თქვენ ქინდერებო. თქვენ ცისფერებო. თქვენ კლიტორებო. თქვენ პიდერებო. აქანაო შენი გიჟი თავი აქანაო შენი გიჟი თავი აქანაო შენი გიჟი თავი აქანაო შენი გიჟი თავი. ბიჭო შენ ჩუ პიკაჩუ ბიჭო კაჩუ კიდო პანჩუ განახე როგორ ხაჩუ რა ხდება დღეს უგებე როგორ დამჭურს ბიჭო შენ ჩუ. შემოვარდი ყველა ძის დროზე რომელმა იბაზა ბოტანიკოსზე. ამან თუ ამან თუ ამან თუ ამან თუ ამან გეყავს ყელს დააბარეთ ბაზარს. ვინც ხეს გავდა ყველა მებაღეს არ გავდა. ყვავილებს რომ წყავს სიმხელებით ადრე კლავდა. ასეთი ასტილი რა ძილი ვაკეთებ შეშლილი ვარ. მიშ ხელს ამუხდები შექსპირი ვარ. შიო შენ რა შეშლილი ხარ. ბოტა შენ რა შეშლილი ხარ. შემოვარდი ბიჭი ბასრი ვისი ხარ პატარა ბიჭი ვისვე ბასრო ვინმე კაც პატარებთან რავი კაცო შავი ხატო და მაქსიმუმ გამიკაცო. ორივე ამ ერთად სტამინას ორივე ესეთად გასხლევინებ კაი და საქმე იმაშია სულ ყველას პატარა ძმებო რო მაგათ უკეთესად ვერ გამეცადინა. მე ყველა ტაიპი ტაიპი მერე ბაიცე ბაიცე თვეზე კაიფი კაიფი კი და ჰაიპი ჰაიპი რა ის მოგიპაწაკება გადამიჩიპინო მარ მარ მაგზო ვაინი მაინც აღარ არ იყო ტაიმი მან ნახე პანჩლაინი მე დღეს თქვენ ორზე დღეს რო გჯობი ხარ ჩვენ ესენი ჯობიან შეჩემა. აი ჩემ ყლეს დიდა მეტი აი ჩემ ყლეს ერთი დამიყენეს ორივე ანაბოզ არის ერთი დაგიტოვენ კატას და მერე იწამეთ ღმერთი მანამდე ცვეჩ თქვენი არ გვესმით შენი ისევე დროპი და პინო ბაზარი გვაცადე რა ტვინი მოთხანი იდეები და ბიჭები მოყარეთ რომ დავატარ მთელი ოცდარი. იტოვენ კატას და მერე იწამეთ ღმერთი მანამდე ცვეჩ თქვენი არ გვესმით შენი ისევე დროპი და პინო ბაზარი გვაცადე რა ტვინი მოთხანი იდეები და ბიჭები მოყარეთ რომ დავატარ მთელი ოცდარი. რაუნდი. ძალიან პიზდეც. თუ შენი დროპია ისევე პინო რა ტვინი მოთხანი აუ ძალიან კაი. დაგიტოვენ კატას და მერე იწამეთ ღმერთი მანამდე ცვეჩ თქვენი არ გვესმით შენი ისევე დროპი და პინო ბაზარი გვაცადე რა ტვინი მოთხანი იდეები და ბიჭები მოყარეთ რომ დავატარ მთელი ოცდარი. რაუნდი. კაროჩე ეს ბეთლი არის ბოტანიკოსის აღმოჩენა რა. აი იმენა ბოტანიკოსი დაიბადა ეხა ამ წამს ვაფშე სხვა არტისტად ჩემთვის. მესამე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარცხნივ! და ეს დასაწყისი იწყება თქვენიდან კეჭის ხრაზე რო წაგივიდათ ფერი. ჩვენი სახელები როცა მოვიდა ვიცი რო თქვენიც ჩაიქნიეთ ხელი. მე კიდე ვერ დამაჯერებ მაგ ზღაპარს პირველი სხვა პარას დაადგი თვალი. კიდო და მარტივი მოგება გეში რო და რო შეხვდებოდა მოსკა და კამი. ეჭვი მეპარება გამაოცო რამით, მაგრამ მათემატიკა ისწავლე ფაჩაბი რო დაგეთვალა. ჩვენი შედარება არ იქნება წესი, მაგრამ ცოტა უტვინო გამოგათებას რო არ გაეცალა, არ მეცალა. და მეწერა შენზე, მე მეზარება შენ კი ოსებობა ამ დღეზე. ერთი რამე მაწუხებდა დღემდე, ყლეობა არ რომ მომიწია წერა თქვენზე. თუ გამოიტან ტექნიკურ რაუნდებს და მიჯერ ეგ სჭირდება მეტი ყური. სპორტის სასახლის გვერდით თუ კი ფირჟაობ იმას არ ნიშნავს ხარ ტექნიკური. სრული სერიოზულობით ვიძახი და არავინ არ ცადოს რო გაიცინოს. ყლეები შემოეშინები ვიპის როგორც ინდოელების სამედიცინოს. და თუ ჯერაც ვერ გაიგე მოსაგებად რა არის საჭირო დავდე შოუ. ეს დედა მოწყდული თვითონ ორგანიზაცია გეუბნება flow flow. გზიდან აგიყვანეთ ბედზე მოგიყვანეთ დაბოლილები ხარ მგონი მართლა. თქვენ გადაგარჩინათ იაღოვამ და გადაწყვიტეთ პირველი ვის მივართვა. თუ კიდე მე განახებ როგორ უნდა წერო, მე მაგ მოუდი შენ კი ხელი მოაწერო. ხალხი ამბობს შოუ და მაღალ უამპერო. კეიდი ვარ და ეს დაკითოზე დაგატერო. ჩემი ხმა თვითონ მეტალი და უანდო. უნდა ვენახო ყველას ნება თუ რას ფლობ. ვიცი აქ რო გამოხვედი უკვე ნენობ. ბოლოს ხო არ გინდა აქ იყო და დაგდო. Yeah, ბედზე გავიჭიდე ფელიქს დესუზა და სანამ ვიღაცებს ვაყრი რიცხვას. მოსკა მე გითხარი ამ ყვარს მიხედეთ ხო ამას მიხედეთ ხო არ მithქვამს. გენდომება ეს ბედლიგაა პიარო რჩევა მაქვს არავის ანახო არა. რადგან როცა რეპა ვისად იგრძნობა მაქვს თითქოს და ვიღაცამ ჩაგახმოვანა. იმდენჯერ შეგეცი რამდენჯერაც აქ დგომა ბიჭო დღეს შენი ნანე. არ მიყვარს დედანატირებით სალკარა ყლეზე მკიდია ქენი რამე. დამაჯერე რომ მოგვიგებ ქენი რამე. ცოტა მაინც გაგვიკაჩე ქენი რამე. რა ქვეყანა დაგვინგრიეს ქენი რამე. ეს დედა მოწყრული ქენი რამე. მიდი გადამალე გადამალე მალე შიო მაგრამ მიდი თვალმა ნახე დამანახე ჩემიო მაგრამ დაგაჯახე შიო დაგაჯახე რამე ქენი შულო ახლა მოსკა თვალებით მეხვეწება რომ შემიშვიო. რამდენი პოეტი რამდენი უნიჭო რამდენი მომენტი რამდენი დღეა რამდენი კანტონი ჭირდება პროექტს რომ თქვენგან დააკიდეთ 12 ყლეა. ჩვენ არ დავიწყებთ იმის გარღვევას ვინ ნაკლები ვინ ვინზე მეტი. ჩვენთვის ყველა ერთი ყლე ხართ ბიჭო როგორც ქართველებისთვის ჩინელები. შენ რო ჰოლივუდში გეთამაშა ვიცი ტელევიზორს ყველა გამორთავდა და შენ რო ლეკვად დაბადებულიყავი. ჯონ ვიკი არავის არ მოკლავდა. თქვენი ეს არჩევი არ არის იქნებით სეზონის მონები თუ ბოსები და ზუსტად თქვენნაირების ბრალია რომ ჯენზის აჯვამენ ეს უფროსები. მე ვამთავრებ კარიერებს ბევრი ვიცი ვენები რომ გადაისერა და აქ საკითხავი ისაა მარტო ძალიან მოგიგებთ თუ ისე რა. ჩაო. კაროჩე. მოდი შევთანხმდეთ იმაზე, რომ კამი მოსკა არის საოცრად საშიში დუო. მოდი ეს ერთი. ამ ბეთლში პირველ რიგში ძალიან კაი, ძალიან კარგი არის, რომ შიო და ბოტანიკოსი გავიცანით ესე ფართო მასაზე. ბოტანიკოსი BDM-ში რასაც უყურებდი, ანუ იქაც ძალიან დადებითი პერსონა იყო ჩემთვის და ძალიან რაღაც ბეთლები როცა ქონდა ხოლმე ვიღაცეებთან, ძალიან ვალეშიკობდი, იმიტომ რომ მიყვარს არ მევასება მე ზოგადად, აი ყვირილი და ერთი რა, კაროჩე რა და ძალიან ისეთი რა დინჯი, გასაგები ფლოუ აქვს და გაასწორა რა. ბოტანიკოსის მოსმენამ ვაფშე. ხო და იმის მერე რაღაცნაირად გულშემატკივრობ ხოლმე და ეხა დღესაც იუმორიც პიზდეცი აქვს და კაია რა, ანუ ძმების გაცნობა ეხა ამ პროექტის მეშვეობით იყო სუპერ. ბეთლი არ იყო, ვერ დავეთანხმები მოსკას და არ იყო მთლად ცალკარა. მაგრამ ნუ ძალიან რთულია. აი ძალიან რთულია. კამისთან და მოსკასთან ბეთლი. ძალიან რთულია, ანუ ორგანულად იმდენად შესისხლხორცებული არის ტიპები რა, მეტი რო არ შეიძლება. მადლობა ყველა შემთხვევაში შიოსაც და ბოტანიკოსსაც, ბიჭებს სულ ლოცავ მეოთხედფინალს, თუ ნახევარფინალს უფრო სწორად. ჩვენ კიდე შევხვდებით მომდევნო რეაქცში. ამ ვიდეოს მერე მინდა რომ დაიდოს Saint Gios და ტაჩიოს კლიპებზე რეაქთი. არ მინახავს, გავჩერდი ძალიან ცოტა ხანი, ქალაქშიც არ ვარ ეს პერიოდი და ამ ვიდეოსთვის ჩამოვედი, ეხა ვწერ და მივდივარ ისევ დღესვე. ნუ ერთი სიტყვით.. დააფასეთ ის, რასაც თქვენი საყვარელი იუთუბერები გიკეთებენ, მაგრამ მე ხო იუთუბერი არა ვარ, პრინციპში. კი, დააფასეთ მაინც. თქვენ უყურებდით ჯოინერ ლუკასის საავტორო გადაცემას ზიკოსთან, მე მისი წამყვანი ელიზაბეტ მეორე გახლავართ. მომავალ შეხვედრამდე.